პატიმრობით არ უნდა ისჯებოდეს, მაგრამ რაღაც ისეთი სასჯელი უნდა იყოს, რომ ჭკუის სასწავლებელი იყოს მისთვის. ჯარიმები უნდა იყოს სერიოზული. პატიმრობით დასჯა? პატიმრობა არ არის გამოსავალი. თუ კი არ დაემორჩილება, ალბათ კი, უფრო ჯარიმით რა. ადამიანი რაც არის, რა შეცვლის იმას, იგივე გამოაიგივეს გააკეთებს. თუ კი იმდენს ვერ ხვდება, რომ თავისთვის და სხვისთვისაც საშიშია, სიცოცხლისთვის, იგივეს გააკეთებს, რა მნიშვნელობა აქვს? პატიმრობით უნდა ისჯებოდეს, ოღონდ ცოტა მოკლე ვადით უნდა იყოს, მხოლოდ და მხოლოდ აი ეს დასჯის ვადა ასე შეიძლება ითქვას. კი, მოკლე ვადით შეიძლება, ახლა გრძელვადიანი ცოტა ნამეტანი უსამართლობა იქნება ახლა საქართველოსში და პატიმრობით არა, მაგრამ მართვის მოწმობის, ნუ მე მართვა შეიძლება, რომ რაღაც დროებით შეუჩერდეს მანქანის მართვის უფლება. უნდა ისჯებოდეს, კი. უნდა ისჯებოდეს, აბა ნასვამი რა თქმა უნდა, როზე იმდენ ავარიები ხდება და ამ ნახალხი ხოცება. ერთი კვირა შესაძლებელია, იმიტომ რომ მანქანები ადრე 1 ლიტრა ღვინო ერთი დაშვებული იყო, იმიტომ რომ ახლა შეიცვალა ბუნებრივია და წესრიგიც უნდა შეიცვალოს. მე მგონი კი. დაწეფიქროთ ესე? იმიტომ რომ სხვამაც აღარ გააკეთოს იგივე და აღარ გაიმეოროს. კანონი რაც რომ წერია შვილო, მე მგონი ეგ სტორი უნდა იყოს. მე მგონი ეგრე უნდა იყოს. უნდა გახდეს, აბა რომ შემცირდეს ამდენი ავარია და ამდენი მსხვერპლი. ჩემი არის უნდა გახდეს. ტალიოს კაცმა და მანქანაზე არ დაჭიდეს, იყო ჩვეულებრივი ნიშენია და ახლა ციხით ცოდოა. ისე წესით არ უნდა დალიოს, რასაც ქვია, მაგრამ პატიმრობა ცოტა ხოშელება უფრო ჯარიმა იყოს სიტყვაზე. ჯარიმა ციზდება და პატიმრობაცო. ფერას ფიქრობ. მე მგონი არ არის სული. არა. დაწო? ჩამოვარ თვი პრავა და ეგარ პატიმრობა რა შუაში.